გავაკეთოთ წარწერა ყავაზე ჩემი სახელის მიხედვით. ყავა წავიდა. ამდენს თუ დაჭერს, არ ვიცი. ნას ა ხ ლი არ ხი. ვაუ, ანას ახალი არხი დაეწერა აი ესე. მომწონს სხვათა შორის. ანას ახალი არხი, კი სწორია ყველაფერი. აი ესე გამოვიდა, შეხედეთ რა ლამაზი ნახატია, ზემოდან ორი გული და დაბლა ესე თითქოს ხელებიო. აი ესე. მომეწონა ძალიან. ვაუ, მაგარი იყო. თუ შენც გინდა რომ გავაკეთო შენი სახელის მიხედვით, კომენტარებში დაწერე შენი სახელი და ხვალ გავაკეთებ პირველი სამი კომენტარი, ვისი სახელიც იქნება, იმას გავუკეთებ ხვალ, ასე რომ აბა შენ იცი, დამიკომენტარე, დამილაიქე და გამიზიარე.